ასამდე დაზიანებული საცხოვრებელი სახლი, დაგლეჯილი ხეები, გაწყვეტილი ელექტროგადამცემი ხაზები, დატბორილი ეზოები და დაზიანებული სასოფლო-სამეურნეო სავარგულები. ასეთია ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში 15 წუთიანი სტიქიის შედეგები. ლაგოდეხის 4 სოფელში სალიკვიდაციო სამუშაოები გვიან ღამემდე გაგრძელდა. კახეთის გუბერნატორი და მუნიციპალიტეტის მერი დაზარალებულ მოსახლეობას შეხვდნენ. გიორგი ალადაშვილის განმარტებით, გადახურვის სამუშაოები სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსდება. პროცესი კი უმოკლეს ვადებში დაიწყება. გვიან ღამით მოსულმა უხმო ნალექმა და სიტყვამ ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში გამოიწვია საცხოვრებელი სახლების დაზიანება. ჩვენ გვიან ღამითვე მუნიციპალიტეტის მერთან და მერიის შესაბამისი სამსახურის თანამშრომლებთან ერთად გამოვიდით ადგილზე, გავიცანით არსებულ სიტუაციას, შევხვდით სტიქიის შედეგად და დაზარალებულ მოსახლეობას. დაგვიზიანდა რამდენიმე ათეული საცხოვრებელი სახლი. ბუნებრივია, შესაბამისი პროცედურების გავლის შემდგომ ადგილობრივი მუნიციპალიტეტი უზრუნველყოფს სტიქიის შედეგად დაზარალებული მოსახლეობის საცხოვრებელი სახლების გადახურვის პროცედურებს. 7 სექტემბერს მოსულმა ძლიერმა ნალექმა ქარიშხალმა მნიშვნელოვნად დააზიანა მუნიციპალიტეტში სხვადასხვა სახის ინფრასტრუქტურა. ძირითადი დაზიანებები მიყენებული აქვს საცხოვრებელ სახლებს. დღეს სახელმწიფო რწმუნებულთან, გიორგი ალადაშვილთან ერთად მოვინახულეთ რამოდენიმე ოჯახი, რომელსაც მნიშვნელოვანი ზარალი ნახეს ამ სტიქიის დროს. ჩვენი სპეციალისტების მიერ სტიქიის მუდმივმოქმედი კომისიის წევრების მხრიდან ყველა ობიექტი მონახულებულია, ყველა განცხადებაზე ჰქონდა რეაგირება, მოხდება ამ ინფორმაციის შეკრება, დამუშავება და უმოკლეს ვადებში იმ ნაბიჯების გადადგმა, რაც ამ მოქალაქეებს დახმარების სახით გაეწევათ. ეს იყო ძალიან ძლიერი ქარი, რომელიც გადახადა ამ სახურავი. დააზიანა შიგნით, ანუ ამ ძლიერი ქარის შემდეგ წამოვიდა წვიმა, სეტყვა და შიგნით დააზიანა ვაფშე ყველაფერი, რა წყალი იდგა ძალიან დიდი შიგნით და ინვენტარიც დაზიანებულია. რა ვიყვნენ მოსულები ხელისუფლებიდან და რა ვიდა ხმარებას.